ამბობენ რომ დირიხნის წინათ მაიმუნი მეფობდა სახელად სუნ ვუკონგი. სახელი მაგიური შესაძლებლობებით ჰქონდა განთქმული. ერთხელაც 64 ადგილს დიდი ზიანი მიაყენა და ამით იმპერატორი ჯადე განარისხა. ამას როგორ ბედავ ბოროტო მაიმუნა? შენ 64-ის კანონები დაარღვიე. ამისთვის კი სიკვდილი გელის. ჯოჯოხეთში შენთან ერთად წავალ. Ичкарет да шейпхарит! Неза, дам их маре! Ისრები მოიმარჯვეთ. მეფე მაიმუნა 64 არმია მეცხერებით გაანადგურა. მაგრამ ბუდა არ დაუშვებდა რომ მას საიმპერატორო სასამართლო აბუჯა დაეგდო. ამ მომენტიდან სუნ ვუკონგი ვუკ სინგის მთის ქვეშ გამოკეტეს. 5000 წელი გავიდა. ნუ დარდო. 64 სანასორი დიადი ბრძენი არ მოკვდება. უბრალოდ ძინავს. ბლელდება, უნდა იჩქაროთ. კარგი, კარგი, ვიცით. კარგია. თქვენ უკან Açkardit. Erperi. Bırtkılad iqavit. Mxetsebi modian, mxetsebi modian. Mxetsebi. Kovit chadit. ეს რა იყო? ბავშვი? საწყალი ბავშვი. საიდან ხარ? სამწუხაროა. მოწყალე ბუდა.
შესანიშნავია. დიოდი ბრძენი სანიუ ვუკონგი. ის 60-ის მეფის წინააღმდეგ იბრძოდა. Браво, браво. მაგრამ სან ვუკონგი არასოდეს მოკვდება. იანგლიერ, ისევ შენ? Паминг. Шес поцапес მიხედე. Твалებში აღარ გამეჭხირო. Сан ვუკონგი ახა. Сяо მაკრისო, შენი სახელი მითხარი. იმპერატორო ჯადე, შენ მოხუცო. ჩემი ჯოხი მიირთვი. უსტადო. ლიუერ, აქ რა გინდა? მე მოწყალებას ვითხოვდი. მოწყალეო ბუდა. ლიუერ, ჯობია სანსარ შეეშვა და საქმეს მიხედა. ყოველთვის უსტადი ვერ გიპატრონებს. Устата. Берებიხომ უბრალოდ ყოველდღიურად მცელს ივსებან ხოლმე. მაშინ ყველასგან რატომ განსხვავდებით? რა თქმა უნდა განსხვავდებით. მოწყალების ხოვნა კარგი ბერად ყოფნის წინაპირობაა. მედიტაცია ლოცვების კითხვა. მედიტაცია ლოცვების კითხვა. სიმართლის ძიება. უდარდელი დაკმაყოფილი რომ იყო საჭირო არც აჩქარდე და არც პატივმოყვარეობაში ჩავარდე. აი მე შემომხედე. შენი უსტად უდარდელი დაკმაყოფილი ჩანს. ალგან მხედებია. ლოცვის წარმოთქმა სულაც არ დააფრთხობთ. მაშინ რას ოპინებთ? მინდა რომ კუნგფუ ვისწავლა და მხეცებს შევებრძოლო. გაჩუმდი. ანგლიურ, ყურადღებით მისმინე. ჩვენ ბერებმა ყველა არსება ტანჯვისგან უნდა დავიხსნათ. მცირე რამეებით ვიწყებთ. მედიტაცია ლოცვების კითხვა და მოწყალების თხოვნა. დაინახე სამყარო ქვიშის მარცვალში, გარეულ ყვავილში კი სამოთხე. მხოლოდ ამის შემდეგ გავიგებთ, დავინახავთ და დავიჯერებთ. ყველაფერი ილუზიაა. შენი ბედი შენს ხელთა. ხილული სამყარო კი შენს გონებაშია. ჩხუბსა და მკლობაზე ფიქს უნდა მოეშვა. შენ უნდა? ვიცი, ლოცვების კითხვა ჭეშმარიტების ძიება. არასწორია. მოწყალების თხოვნა. დიახ, ხოსტატო. ხეცები მოდიან. ხეცები მოდიან, ისრები. ლიუერ. ლიუერ. იანგ ლიუერ. 1 2 4 სულ 48. ეს ძალიან ბებერი არ ვარგა. მაგრამ ერთი პატარა გოგონა მაინც გჭირდება. ერთი მე მყავს. აჰ, გოგონა. ლიუერ, რა შადი? ბრძოლა ბავშვი საქმე არა. რა ხდება? რა ხდება? წამოდი, უსტატო. ლიუერ. ყურა ცუდ დღეში ვარ. უსტატო, აკეთ. ლიუერ, გაიქეცი. გაიქეცი.
ბავშვისა და იდიოტებო. ლიუერ, სათხარ! ლიუერ! Кэти! Ez gareuli maimuni zaidana. Razelodebi, daitzire! Ah!
Buda, ce dampalo na bijuaro. Huta si zeli gamon kete, e sag marisiera? Arde go vizgnes, sam otkhi sana sori brzeni. Diedi brzeni? Akvinia. Gamodi. Akhlave. Isev shen? Shen martla sam otkhi brzeni khar? Ho, mere. Is martla tmebe maimunia. Nu mă mgoabi! Sună libau șui! Dihă de brțenă! Am găsit țavidea! Cum adlă băhmerită cu ala pristuis? Dihă de brțenă! Dami țade! Ide bulo brzeno. Ak raza keteb. Arapers, sulac arapers. Dido brzeno. Akhla khis nakharum budas elaparakebodi. Mashin unda ginakha kidets. Aba damichira sulelo bavsho. Ia da brțenă! Și-ai nălbat Buda nahe! Gănieră mă ce mi-e smis, rățăl la țăpți armut cam! O, îți gădia e smis! Am bebruha nescuelă, să acmești ucăr scuiri și acopa! Ia da brțenă! Albat bebri magi ori hrikiți! Să nu mă congi, să mă tăi stori dia de brțeni! Mă scași vii țheuli de ochră țurvili toale biaxi! Იგი უკვდავია და 72 გადასახვის ხერხს ფლობს. შეუძლია ღრუბლებზე ირბინოს და 108 მილისაათის სიჩქარით აკეთოს ტრიუკები. აბეთ მასა მოგაძრებ და შევუბერავ. ორაფერი მოხდა. კარგი დია და ბრძენო. შენ ოქროს კვერთხიც გაქვს. ამბობენ 10000-ობით ფუნცი წონისო. დია და ბრძენო, შენი ოქროს კვერთხი სადაა? თოჯინების თეატრში თქოს რომ Urși găuți de amalului. Mănăhe! Da, mănăhe! Sulele băușvă! Am gândit că tu că te-ai am gândit!
არ შეგიძლიათ თავი გავანებო. კარგი. მეტი აღარაფერი თქვა ოქროს კვერთხზე. და დიეტო ბრძენო. სამთვალიან ღმერთს მართლა სამი თვალი აქვს? რა მაგარია. დიეტო ბრძენო. დინარის ღმერთი ისეთვე ძლიერია როგორც ამბობენ? დიახ. სამოთხის ოთხი მეფე მართლა ძმები არიან? არა, დები არიან. ნეშა ბიჭია? არა, გოგოა. ეს მქონე ღმერთს მართლაც თან აქვს ტაძარი? არა. აბა იმ ტაძარში ხალხია? ღმერთო არა. არა. ფილმი გახმოვანებულია ჯეო წერტილის საიტები წერტილი ჯის მიერ. გაბედული ყოფილხარ სან ვუკონგ. მე მთის ღმერთი ვარ, მუდამ მიბრძანა შენთვის თვალყური მედევნებინა. როგორ ბედავ ჩემი ნებართვის გარაშე წასვლას? სულ მაინტერესებდა ვინ იყო ეს, შეუმაკნისო ღმერთო. ახლა ხომ ხედავ რომ სან ვუკონგი აქა, რატომ აგომწლები თავიდან? სან ვუკონგ, თილისმის ძალა გაგავებს. ახლა ერთი ჩაულებრივი სუნიანი მაიმუნი ხარ. რა დაგჭა საამაყოდ? ერთი დარტყმით შემიძლია გაგზავნო უკან. შეწვიდე სპიერო მაიმუნო. Тилисма. Рагония, садми дихар. Entre. Ბრძენო, შეხედე. რაც არ უნდა ყოფილიყო ვუქსინგის მთაში, აშკარაა რომ მასთან საქმის დაჭერა არ ხერდა. მართალია რომ მეფე მაიმუნი იყო. ღმერთო, გინდა თქვა რომ ის ბეწვიანი მაიმუნი სუნ ვუკონგი იყო? ნახოთ რამდენი ხრიკი აქვს შემორჩენილი. ჰაჰა,
Diedo bzeno. Shen tsakhar? Megnu bekharas dros gnakhavdi. Bolusun tis meure mkhares gnakhe. Mere chamogordna maqsavs. Shemde ditsa da utsnaur tevs undo da chveni shejba. Diedo bzen maka da gvarchina. Diedo bzeno. Gmadlo prom gvekhseni. Ostatmatkorum berma khortsi ar unda chamas. Beri khar? Me yanglueri ber mokhetiele beri. Chems ostats pamingi khoya changashi vtskhovrobt. Chemi Voxingi simtastan rasakatemdi. Im borotma monstrebma baushobi moitatses. Me shemtkhovit gadavatsqdi. Shemdek im khetsebi dagvedavnen. Asi aghmorchindi ak. Suleli boroti monstrebi. Magram akhla qualifiri karkada. Chven diet brzen tan ertad vat. Ara prisar unda gveshinodes. Me shekpirdi rom dagitsavdi? Qrot sam kaos tavs davaqtsevt. Qvela chven gzaze tavalt. Magram diet brzeno. Tkhila tskhelia. Ара ушов, скарга двар. Сулели баушве. Дядо Брзено, ак тацария. Дедобрзено. Буда кацоцхлда. Буда? Омани бадмехум. Омани бадмехум. Омани бадмехум. Шушет хвала. Эсан мукунгия, самот хистори, диади брзени. Самот хистори брзени? Мис бел шехеде. როგორ შეიძლება ის 60 ის თანასწორი იყოს? თუ ასე ამაში მეჩინოთის იმპერატორი ყოფილა. მართლა გონია რომ სერვუკონგია. ბავშვო, მოდი ეს იმპერატორს დაუჭირე. ამ შენ 60 ის თანასწორს გაგოცნოს ვასავლი. Aba ige me maimuno gmerto. Martla sisa. Qaralo maymuna.
შენ ჩამომაგდე 60-დან. 500 წლის მანძილზე ყოველ დღე შიმშილობ. შეხედე როგორ ყარვარ. ამას არ შეგარჩენ. კარგი, შურის ძება გინდა? დამიღ. გრავო მაიმუნო, გაშერდი. იცოდე მოვალ, შეჩერდი. წავიდა. შენ იმპერატორი დღეს გაგათავისუფლებს, ოღონდ თვალით აღარ დამენახო. გეშენია და არ მიყვები ასეა? სისულელეა. ამ ძველებურ დღეში ისე სწრაფად გაიქცა სადმეზებო. აშკარაა, ჩინეთის იმპერატორი ისეთი დიდებული არა, როგორც მიწის ღმერთი. რა? მიწის ღმერთი? ერთ დროს 10,000 კაციან არმიას ვუძღვებოდი. 36 გარდა სახვა შევისავლე. ამ ყრალ მაიმუნს 500 წელი არ უბანავია. მხოლოდ მისი მყრალი სუნითაც კი ვიპოვე. ბავშვებო, ყურადღებით უყურებთ, თვალი არ დაახამხამოთ. ახლავე 64 ძაღლად გადავიქცევი და მას დავედევნები. რაო? მართლა 64 ძაღლია? წავიდა და დიეტი ბრძენი დავიჭიროთ. მართლა მივდივართ? ამ გზით არ წავიდა. დიდი ბრძენი? ის აქვეა. დიადა ბრძენო, მოიცადე, დიადა ბრძენო, დიადა ბრძენო. ჩინეთის იმპერატორს შენი ბრძოლაში გამოწვევა სურს. უცნაურია, ახლახანს აქ იყო. დიადა ბრძენო, თქვენ ერთმანეთს იცნობთ? მართლა ჩინეთის იმპერატორია? მე მგონი უფრო... ღორსგავს. სინამდვილეში ახლა უფრო უკეთ გამოიყურება ვიდრე ადრე. მისი 36 გარდასახვის სახე 20 არია. ეგ არაფერია. მე 72 შემიძლია. აი ისეთ ყოფილ ხარ, ძიაღორო. მეგონა წამოსვლის შეგეშინდა. რადგანაც ასე არ გინდა ამის დავიწყება, დაევიბრძოლოთ. მაგარია, თითქმის მე მგავხარ. მაგრამ ხიპი ჩემზე დიდი გაქვს. კარგია, ისევ ქენი. დიადა ბრძენო, შეხედე. გზიდან ჩამომეცალე. არ დაინძრე. ორივე, არ დაინძრეთ. დიადა ბრძენო. ძალიან შეაშინე. ლამის თავი დაიღუპე. რა გეგონა დრაკონს რომ აგვიძებდი? სულ შენი ბრალია. აბეზარო ღორო. იმ დრაგონისთვის შენი შეჭმის ნება უნდა მიმეცა. კარგი, კარგი, მე შევებრძოლები. დიადა ბრძენო, გაუშვეგთ ხო? ჩემი ბრალია. გუიანა. არ გააკეთო ეს. ყოველთვის მას რატომ უდგები მხარში? ურსტკენ. დიადა ბრძენო. დრაკონი გაფრინდა. გამიშვი მაიმუნო, თორემ უკანალს გაგიბრტყელებ. უკვე ვბრასდები.
დრაკონებს ფრენას ცოდნიათ. ალბათ სასიამოვნო ასეთი თავისუფლება. მეც რომ შემძლებოდა. მაშინ, თებზე გადავიფრენდი. Და უსტაც მოვზებნიდი. გამსულელ გოგოს სახლში წავეყვანდი. Ერთ დღეს, როდესაც საკმარისად ძლიერი და მამაცი იქნები. Машин ყველაფრის მართლა შეძლებ. Tiede ostato. Martla ambo? Moi tiede ostato. Ostato. Draconis mebi sasakhleshi martla iqavi? Didi iqo ara? O, magram zumzi aghmochnda. Martla tiede ostato. Soplioshi beri draconia? Gasakutrebit ik sadats tsqalia.也不是一滴眼泪，我只是一只小鸟，在送着家的方向。我不是一粒沙子，也不是一声轻叹，我只是一个孩子。 Gani saklıya. Alba çatmeli yekne bat. Patara ostato da miçade. Tamam di diye de bırcana. İç karet. Çıkara. მოიცადე და არ გაინძრე. მოგესალმებით. კოპადიეთ შეწუხებისთვის. არის ვინმე? ვინმე არის აქ? საწამიდა ყველა. Me... Arisa Queen me. Ანუ ჩვენ მოგზაურები ვართ. შეიძლება ამაღამ დავრჩეთ. რა? რა გინდათ? მგონი ცუდი მასპინძელი გამოვდექი. ყურადღებას ნუ მიაქცევ. ერთი ჩერჩეტი კაცია. ახალგაზრდა ოსტატო, საიდგა გიწევიათ? კონგაში მივდივართ. რა საყვარელია. წადიდე ჩაი გაამზადე. ჩანგანში? პატარა უსტატო, იქ არ უნდა წახვიდეთ. გავიგერონ, თავს მხეცები დასხმიათ. მხეცები, მხეცები! მხეცები! ნუ გეშინიათ, კარგი ხალხია. ეს კარგი ადამიანია? ცოტა უცნაურად გამოიყურებიან. ახალგაზრდა ბატონმა თქვა, რომ უცნაურად გამოვიყურებით. ნუ ღელავთ, ამაღამ აგდავრჩებით და დილით გამემგზავრებით.
Martla? Martla! Машин, გამომყევით. Მადლობთ, მემ. Არაუშავს, არაუშავს. ბეწვიანო მაიმუნო, ყოველთვის ასეთი უხეში რატომ ხარ? ჩვენთვის დიდი პატივია ასეთი სტუმრების მიღება. Საწოლი! Ხოთ, დაისვენეთ, ბატონებო, თუ რომე დაგჭირდეთ, დამიძახეთ. Раз დაყუდებულ ხარ. Საქმეს მიხედე. Არ შეიძლება მარსება მტირილი შეწყვიტოს. Წულელო გოგო, შეწყვიტე, ცოტა წავუძინე. ნახე? ისე მაქვს მაიმუნი მეფის თაჯინა. გინდა? დაგიცავს. მასთან ერთად არაფრის არ უნდა გეშინოდეს. Дойдзине. Гаму садегаро нагаво. ძალიან სიწყნარეა. ის ხმას მიჩვეული ვარ. ახლა მის გარეშე ვეღარ თვიძინებ. დღეში მხოლოდ რამდენიმე დღე რაც ხარ. აქ მხოლოდ მე ვერ ვიძინე. გონი ასეა. დიადა ბრძენო, თუ ოსტაც ვიპოვი და გოგონას დავაბრუნებ, მაშინ საწახვალ. ხუაშას მთაში. ხუაშას მთა? ვიცი, თოჯინების თეატრში დღეს. რომ ხუაშას მთა, ლამაზი ადგილიაო. თელი მთა ხილის ხეებით, ყვავილებითა და ბალახებით ანსავსე. გორაკებით და წკლებითაა გარშემორტყმული. სულ გასაფხულია. დაადმები. ბრინჯის გუნდის ხელა იზრდებაო. იმ თოჯინების მართლა გჯერა? სინამდვილეში სასამთროს ხელები არიან. სასამთროს ხელები? რამდენი ჩორსაა ხუაშას მთა? 18000 მილისავაზე. ის მისასვლელად მთელი ცხოვრება დამჭირდებოდა. მაგრამ ეს დიადი ბრძენისთვის არაფერია. მართალია. ერთ რიგს გავაკეთებ და ეგა. დიადა ბრძენო. მოიცადე სანამ გოგოს სახლში დავაბრუნებ. პირდები. ლოცებს ვიტყვი ხოლმე. ხომ თქვი ბუდა გვისმენსო. მაშინ მთხოვ რომ ძალა დაგიბრუნოს. სულელო ბავშვო, მთელი დღე აღმედობ, ბუდას მობეზრდება, ამ სისულელის გამო გაბრაზდება და უარესადაც დამსჯის. ალბათ ერთხელაც. რას აკეთებ?
ასეთი სახე რატომ გაქვს? ისევ საჭმელი მოიპარე არა? ზევით რა მიხდება? ეს რა არის? იდიოტი, ვით რატომ ჩამომგარხარ? წამომყევი. ფილმი გახმოვანებულია ჯეო წერტილის საიტები წერტილი ჯისმიერ. ვიცი, ცოტა უცნაურია. ეს მაიმუნი მართლაც ასეთი ძლიერია? მართლა ღირსელის გამოყენება. ჩვენი მბრძანებელი ზედმეტად ფრთხილია, ასე არ ფიქრობ? შენ გეუბნები. მოიცა თუ... რა მოხდება თუ ზევი თავიჭრებით და ჩვენ თვითონ შევიპყრობთ? მოიცა, სად მიდიხარ? დაიცადე, ხუმრობდი. რა ნაცირალა ხარ? ხომ იცი ღმერთი რას გიზამს? თუ გეგმებს ჩაუშლი, გითხარი, დაიცადე. სულელო ხორო, როგორ ბედავ ჩემს გასულელებას? მიშველეთ. მართლა გონია რომ მაიმუნ მეფეს გააცურებ. ფრთხილად. რა გონია, სად მიდიხარ? ბავშვი გადაარჩინე. უკანალზე მიგმინე. გაიქეცი. წადი. წავედით. მაიმუნი სადაა? დიადო ბრძენა, აქეთ. ნავზეადით. სტრაფად. ჰიი.
დაიჭირე. Дедобрено. Шехете, дедобрено. Самотхи сори дяди брзени. Синамдуреше укнара маймуни. Метджер толши агар гамечреби. Сен Вуконг, дарцем на були варама сари луди. Дедобрено. Гого, онде катаварчинат. Верда гехмаребит. Маграм, дедобрено. Хом гитхари верда гехмареби. Амбовзе пасух сверагеб. Дамшили маймуно. Маймус номе захи. Мокете сулело хоро. Маграм, холо ченше гитлия миси швела. გადავარჩენ. პატარა უსტადო, მოიცადე. მაიმუნო. პატარა უსტადი გარბის. მაიმუნო. Садзагели маймуни. Умерто. Кудеби, срапа торн брзанеблис, мсхорб шесадзирс гамовтовебт. Это брзено. Гого на гадаарчине срапат. Мы верда гехмареби. Арше мизлия. Дриадо остато.
დიო დო უსტატო. შეხედე, მეფე მაიმუნის თოჯინა ისევ მაქვს. გინდა? მასთან ერთად არაფრის უნდა გეშინოდეს. მაიმუნა. მაიმუნა. ცოცხალი ხარ? რა მეთქვი? უისინა წენი ხარ. მაგრამ არ დაგავიწყდეს. შენ 64 დიადი ბრძენი ხარ. სამუკონგი დიადი ბრძენი, რომელიც 64-ს გაუთანაბრდა. მას კაში ვიცხეული და ოქროს წურვილი თვალები აქვს. უკვდავია და 72 გარდასახვის ხრიკს ფლობს. შეუძლია ხრუბლებზე სიარული და 100 მილის თვალის დახამხამებაში დაფარვა. Goro. Mumkhebi. Ini, mini, mani mo. Da, esets adgilzea. Albat bedia rom isev shevkhdit akhalgazrda ostato. ცუდი არ არის. ახლა აქეთაც. ლიუერ, კარგად ხარ? უსტატო, როგორ მიპოვე? მორჩა, უკან მიმყავხარ. ასე აღარასოდეს მოიქცე გესმის? მედიტაციასაც გავაკეთებ. ჭეშმარიტებასაც ვიპოვი და მოწყალებასაც ვითხოვ. რაც გენდომება ყველაფერს. ვერმა, ბუდა არ უნდა მოატყუოს, თორემ დაიჯება. ეს ჩვენი სასჯელია. უსტატო, შეხედე. რამდენი ბავშვია? რა იდიოტები ვიდამდგარ ხართ? უსტატო. უსაფრთხოდ ხარ.
Brzani belo. Dro agar gvaqs. San Wukong, gegmebi isev chamishale. Liuer. Is mkhdali San Wukong isada? Mkhdali ar aris. Amo khirghe. Sada. Filmi gaxmovanebulia Geo Certili saitebi Certili Gismier. Diadi brzeni, isaka. Es martlat 64 ori diadi brzeni gaxvas. Shesadzagelo maimuno. Khetsebi, San Wukong yaka. Jobie tavsushalot. Chinetis imperator yaka. Khetseba. Ахла нам дулак цудгэши харц. Это дарт масаски вергаузлепс. Бошев стави ганебе. San Wukong, aba rogori gznoba shens ugdavobis atamtan shedarebit. Mutqi. Tavidanebe metki. Yeah.
გამიშვი. Дядо Остата. Каргат бар. Что-то дамасвене. Мере ерте цавидет. Дайджире. Арда карго. Гай, кетси! Срапад! Ето президент сунда да вехмара. Ливер. Втхилад. Втхилад викнеби. Ето президент, рогор да вехмара. Краса кетеб. Рагинджак. Гай, кетси, ахла вецади. Маграм, хом ткуи ром, эрца цави додит. Сули лобавшо. Дага вицада, ме диети брдзени вар. Сем отхи сана стори, ад могу деби. Диета остато. Диета остато. Инглиуэр, раса кетеб. Инглиуэр. Чеми джохи джаме. Ара! Эй, Сен, сука, ну матло! Аквар, дам джире! Инглиуэр! Ще сурело бавшо! Инглиуэр!
დადასტეთო. Engliwer. Día de Ostado. Día de Ostado. Filmi gakhmovanebulia Geo Certili saitebi Certili Gismier. Hay
我叫姚静，到这个影片上映的时候，我就已经1岁零24天了。我叫小北的果果，我今年2岁了，我叫钱永哲，今年4岁半。我长大了，现在还没想好。爸爸，我都长大了，我就像房顶那么高了。未来就是以后，你到一个地方就能进入4维空间。这个世界非常的和平，没有战争，未来充满了希望，什么都有可能。哦，像鸡爸一样听。爸爸小时候也喜欢看《西游记》，这是给孩子们未来的一个礼物，希望他一辈子都能够坚持做自己，永远快乐。像孙悟空一样充满正义、勇敢和坚强。
唐僧骑马东了个东，后面跟着孙悟空，孙悟空眼睛亮，后面跟着孙悟空。谢谢大家，谢谢大家。